მოგესალმებით, დღეს ჩვენ განვიხილოთ ფუნქციებს. ფუნქციები ერთ-ერთი ძირითადი დებულებაა პროგრამირებაში. როგორც ხედავთ ჩვენ ამ სლაიდში, ჩვენ თავიდან წერთ სიტყვა ფუნქციას, ანუ function, მე ფუნქციას ვანიჭებთ სახელს და შემდგომ აი ამ ფიგურულ ბჭყირებში წერთ კოდს, რომელიც გვინდა შესრულდეს. ფუნქციის ძირითადი დავალება არის დავალებების სია, შეასრულოს ერთ გამოძახებაზე, ანუ ჩვენ შეგვიძლია დავაჯგუფოთ უბრალოდ ფუნქციაში სხვადასხვა კოდი. თავიდან რაც უნდა გავაკეთოთ, უნდა დავწეროთ სიტყვა function, იმისთვის რომ PHP მიხვდეს რომ ჩვენ წერთ ფუნქციას, და გვიწერია რომ აი ეს ნაწილი არის ფუნქციის შექმნა. უნდა მივანიჭოთ სახელი იმ ოპერაციების მიხედვით, რომელსაც ეს ფუნქცია შეასრულებს. მაგალითად, თუ ფუნქცია ბეჭდავს რამდენიმე სიტყვას, შესაბამისად ჩვენ ფუნქციას უნდა დავარქვათ სახელი echo string, და შემდგომ თუ ჩვენ დავუშვათ, არ გვექნება კოდის ეს ნაწილი, და გადავალთ ჩვენ ბრაუზერში, ხედავთ რომ არაფერს არ ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ფუნქციის შექმნის გარდა კიდევ უნდა გამოვიძახოთ ფუნქცია. რაც ხდება ასე: წერთ ამ ფუნქციის სახელს და წერთ ბრჭყილებს, და დაგვიბეჭდა ჩვენ წინდადებები. ანუ აქ შეგვიძლია შევასრულოთ სხვადასხვა ოპერაცია, და C-ის მიხედვით ზემოდან ქვემოთ შეასრულებს ჩვენი ფუნქცია ამ ოპერაციებს. ფუნქციის შექმნა შეგვიძლია შევადაროთ სლაიდის შექმნას. იმისთვის რომ PHP მიხვდეს რომ ჩვენ ვქმნით სლაიდს, ჩვენ თავიდან ვწერთ დოლარის ნიშანს. შემდგომ ვწერთ სახელს სლაიდის, ნებისმიერ სახელს, რომელიც ჩვენ მოგვივა თავში, და სასურველია რა თქმა უნდა რომ სლაიდის სახელი იყოს დაკავშირებული იმასთან, თუ სად ვიყენებთ ამ სლაიდს, და ასევე ბოლოში ვანიჭებთ სლაიდს მნიშვნელობას, რომელიც აქ არის 0 ამ შემთხვევაში. ასევე ამ დოლარის ნიშნის მსგავსად ჩვენ თავიდან წერთ function, იმისთვის რომ PHP მიხვდეს რომ წერთ ფუნქციას. შემდეგ ამ ფუნქციას ვანიჭებთ სახელს იგივე პრინციპით, და შემდეგ ვანიჭებთ მას მნიშვნელობას, რომელიც ჯდება ამ ფიგურულ ბჭყილებში, რაც მსგავსია სლაიდის მნიშვნელობის. უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენ წერთ ოპერაციების სიას, რომელიც გვინდა შესრულდეს თანმიმდევრობით. და შემდეგ, თუ გვინდა გამოვიყენოთ, წერთ ფუნქციის სახელს და ბჭყილებს. ისევე როგორც თუ გვინდა გამოვიყენოთ ჩვენ სლაიდი, დავწეროთ ის ექოში, ან ჩავსვათ პირობებში, ან რამე მსგავსი. ანუ შექმნა ცალკე არის, და ცალკე არის მათი გამოყენება.